თეატრი ხმაურის მოძრაობის მიერ თბილისში ორგანიზებულ აქციას ქუთაისში შეუერთდნენ. „ნუგვიჭერთ“ ამ სლოგანით აქციის მონაწილეები თეთრ ხიდზე შეიკრიბნენ და ნარკოპოლიტიკის დროული შეცვლა მოითხოვეს. აქციას პოლიტიკური გაერთიანება „გიშის“ წარმომადგენლები და სამოქალაქო აქტივისტები შეუერთდნენ. მათი თქმით, აუცილებლად უნდა განთავისუფლდნენ ის ადამიანები, რომლებიც სასჯელს ნარკო დანაშაულისთვის იხდიან. ხედავთ იმისა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით თქვა მოხდა კანაფის დეკრიმინალიზაცია, ეს არ არის ბრძოლის დამთავრება პირიქით, ეს არის ბრძოლის დასაწყისი. ჩვენ ერთად უნდა შევძლოთ და დავდგეთ ამ ამბავში. ყველა ორგანიზაციამ, ყველა პოლიტიკურმა პარტიამ გაერთიანება უნდა შევძლოთ და უნდა მოთხოვოთ სახელმწიფოს, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში დამთავრდეს ძალადობრივი ნარკოპოლიტიკა. აუცილებელია ქუთაისში შეუერთდეს გამარჯვებისთვის. ჩვენ მოვითხოვთ ნარკოტიკების მოხმარების დეკრიმინალიზაციას და საერთოდ ნარკოპოლიტიკის ცვლილებას. არ შეიძლება ადამიანი იდევნებოდეს და მითუმეტეს სისხლის ამოწყების წესს იჯერებოდეს იმის გამო, რომ ის არის ნარკოტიკების მოხმარებელი. ეს არის ყოველად არანჰუმანური მოპყრობა. სახელმწიფოს არ აქვს იმისი უფლება გადამიწყიტოს მე ჩვეულებრივ მოქალაქეს როგორ გავერთობი და ამ გართობის გამო ძალიან ბევრი პატიმარიზის სიხეში, აი ჩემნაირი თქვენნაირი ახალგაზრდები, რომლებიც შეიძლება ქვეყანას ადგებოდნენ, რომლებიც შეიძლება უბრალოდ ბედნიერები იყვნენ და ამ დროს ხედან სიხეში და რა ვიცი იქ კარგი რო არ არის ეს ყველაფერი, აი ხო ვიცით ოთხ კედელში ადამიანის გამოკეტა და აი ასეთ რაღაცს უკეთებ ძალიან კარგ ადამიანებს, აი ჩემნაცნობებს ალბათ თქვენსნაცნობებსაც არ შეიძლება უბრალოდ ესე რა. ეს ადამიანები უნდა იყვნენ გარეთ და რაღაცა 0.0009 გრამის გამო, იმის გამო რომ ადამიანი პარასკევს გაერთო, ამის გამო მათ არ უნდა ვსვამდეთ ციხეში. ღონისძიების ორგანიზატორები თეთრი ხმაურის წარმომადგენლები იყვნენ. შეგახსენებთ, რომ მათი მთავარი მოთხოვნაა შეიცვალოს საქართველოში არსებული ნარკოპოლიტიკა და ის ჰუმანური გახდეს.